საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელებული დიასპორული ინიციატივების მხარდაჭერის პროექტის ფარგლებში ქალაქ ბარსელონაში იმართება თბილისობის დღესასწაული, რომელიც რეალურად არის ქართული კულტურის დღეები, სადაც წარმოდგენილია ჩვენი თანამემამულეების მიერ შექმნილი სპეციალურად მომზადებული პავილიონები საქართველოს რეგიონების მიხედვით. წარმოდგენილია ქართული სამზარეულო, ვინო, ჩვენი კულტურული ღირსშესანიშნაობები და ღონისძიებას ესწრება ათასობით არამარტო ჩვენი მოქალაქე, არამედ სტუმრები, თვითონ ადგილობრივი სტუმრები, ისევე როგორც ადგილობრივი ორგანოების წარმომადგენლები. აღნიშნული ღონისძიება კიდევ ერთი ნათელი მაგალითია სახელმწიფოს და ჩვენი თანამემამულეების აქტიური თანამშრომლობის. მოხარული ვარ დღევანდელ დღეს მონაწილეობა მივიღო ქალაქ ბარსელონაში წარმოდგენილ კულტურულ სანახაობაში თბილისობა 2023, რომელიც ადგილობრივმა დიასპორებმა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით, გენერალურ საკონსულოსა და ქალაქ ბარსელონის მერიის თანამშრომლობით განახორციელეს. ძალიან ბევრი დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელები იყვნენ წლევანდელ წელს წარმოდგენილი აღნიშნულ ღონისძიებაში. ასევე საგანგებოდ სტუმრად ჩამოსულები იყვნენ როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის ხელმძღვანელობით დელეგაცია, ასევე ძალიან დიდი მადლობა ქალაქ ბარსელონას მერიას, თვითმმართველობას, გენერალურ საკონსულოსთან თანამშრომლობისთვის და აღნიშნული პროექტის მხარდაჭერისთვის. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს ნამდვილად შედგა ქართული ერთობის ზეიმი. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩვენს სტუმრებს საქართველოდან, საგარეო საქმეთა სამინისტროდან, ესპანეთიდან, ბარსელონის მერიიდან, აუტამენტოდან, დიპლომატიურ კორპუს, რომელიც მსახურობს აქ ბარსელონაში და რაც ყველაზე მთავარი არის ჩვენს სამრევლოს, ჩვენი სამრევლოს ყველა წევრს და ქართველებს, რომლებიც ცხოვრობენ ბარსელონაში და ბარსელონას შემოგარენში. სწორედ მათი მხარდაჭერით ქართველების ერთობით შედგა დღევანდელი დღესასწაული, დღევანდელი ზეიმი. ადგილობრივ ესპანელებს აჩვენეთ ეს ჩვენი კულტურა, ძალიან კმაყოფილები არიან, ფიქრობ რომ ძალიან შთაბეჭდების ქვეშ წავიდნენ აქედან და მიხარია, ნამდვილად მიხარია. ეს ყველაფერი გაკეთდა ერთობლივი ძალით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ქართველებს, ემიგრანტებს, ასე მონდომებით რომ უნდა წარმოაჩინოს თავისი ქვეყანა. დღეს ბარსელონაში ვზეიმობთ ქართული კულტურის დღეებს. ჩვენი ღონისძიების მთავარი მიზანი არის ემიგრაციაში დაბადებულმა ქართველმა ბავშვებმა და არა მარტო ქართველმა ბავშვებმა, მთლიანად ესპანეთმა და ბარსელონამ ნახოს საქართველოს კულტურა, ტრადიცია, ცეკვა, სიმღერა, მხარეები, კუთხეები და ჩვენ პატარა ბავშვებს ვაჩვენოთ, რომ ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი და მნიშვნელოვანია ქართველობის შენარჩუნება. არა აქვს მნიშვნელობა ფარგლებს გარეთ თუ საქართველოში. ბედნიერები ვართ, ვაჩვენეთ ჩვენი კულტურა ესპანელ მოსახლეობას, სტუმრებს, შინაურს, გარეულ, არ ვიცი ყველას და ბედნიერები ვართ ყველა ბავშვები. გაეცნენ აქაური ბავშვები ჩვენს კულტურას და ყველაფერი ჩატარდა, მე მგონი არაჩვეულებრივად. მადლობა ყველას, პირველ რიგში ჩვენს მოძღვარს, ჩვენს დედა ეკლესიას, შემდეგ ჩვენს საკონსულოს.